რობაქიძე შემოვიდა და რაღაცა მიდი. აი ეს არის რა, ბაშალი ნორმალურად. ერთი წამი დაჩვენეთ. ეს არის გრიგოლ ბაშალიშვილის სტელის მოწერა. წაიკითხეთ რა უწერია ქალბატონმა, რომელმაც მე არა ვარ საჩუბრად ნაცვლად და ასე ყვილებ ნუიძახეთ. ხადოთ ჯერ პირველ რიგში, რაც მე მაკადრე. მე არ მოსულვარ, ჩვენ რომ მოგისმინოთ. მე მომის ერთი წუთი. ჯერ პირველ რიგში ბოდიში ვერ მოიხადე. ერთი წუთი, არა, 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 ერთი. მე არ ვიცი რა საუბარია. ბოდიში ვერ მოიხადე. ერთი წუთი რა, მომისმინე. მე ამათ ხო საუბარობ. ერთი წუთი, საუბარ. ერთი ხო, რა ჩე? არა, არ ძალიან ამათ სამწუხაროდ ვერ ჩერებ. აი მე მოიძახი საზოგადო, არა, მაცალი რა იყო. ამდენ ადამიანზე მე კი რეანიმაციაში აპარატზე ვიყავი, კორონა მქონდა შეერთებული. მომისმინე ერთი წუთი. აი აქ არის გრიგოლ ბაშალეიშვილი, მე მგონი ხედავთ ხო? გრიგოლ ბაშალეიშვილი. დახე, წაიკითხე. წაიკითხე ახლა. ეს იმხოდოს мама? არა, ვინც მოკლა ჩემი შვილი. წაიკითხე რა წერია და ამიზნებით ვესოლე და მოვკალი. წაიკითხეთ ხალხო და იცოდეთ რომ სულ პანტელებს უნდა უჯერეთ რა. რამდენს გაუვარდათ? 175-ზე გაუვარდათ? სულ ყველა მოსაკლავი იყო? ის მის შე აქ. არა, გეკითხებით. პროფესიონალი, პოლიციელების არის სი სადაც სისხლი არ იღურება, სადაც სისხლი იღურება, ის არის პროფესორის მეჩემილია, კორკოტას და თქვენ შეგიძლია ნებისმიერ კორონაზე დავაკავოთ. ერთი წუთი, ერთი წუთი რა, ჩემო კარგო. ახლა ბევრს დუმალაპარაკებ თორეში. შენი ძმა და შენი ძმის მეგობრები როგორც პათოლოგები არის ცნობილები სხვა ბევრ საქმეებში რა. ერთი წუთი ხო და გაჩუმდი, ესე რა თქმა უნდა გამაპარაკო. როცა იყუები 18 წელია. როგორ უნდა ვიტყვი ხალხო? მე გითხარით, ხმა ჩაიწყვიტე რა შენ. ეხლა გეტყვი, უარეს ხო? გავარდნა მაგის ძმის და პოლიციელმა დააწერიეს მე რომ 20 წელს ციხეში არ გაიქცა. იცით ეს რა ხო ეს ჩვენების ასლია. აბა მე ეხლა გეკითხები როგორ ლაპარაკობს ეს ადამიანი იმას როგორ ფელმოპერიებული. რა შეგვია გამოიძიეს სასამართლოში? არა, მიშა სასამართლოში ვერ გამოიძიე. სასამართლოში ხო გამოიძიე. იდა დაისაჯა. მიიღებთ მე ერთი წუთი. რას მივიღებ? შენი გაგამართლა სტრასბურგში. ვი? სტრასბურგმა ეს საწინააღმდეგო გამოიტანა. ვინ გაგამართლებს სტრასბურგში? აა ჩვენს საწინააღმდეგო. ხო? ხო, მასპილებზე აა თხილები ცოცხალი ყოფილას ურათ სანდროს ბუტას ყოველთვის ცოცხალი ყოფილა რა მორჩა თქვენის გან იყავი ელემენტარული კარგი რა ირინა ძალიან რა მე ვერაფერს აგიგიგის არა მიშა ბაგისათი რა სიტყვებს მე წაგხერებ ტელევიზიაში წესიერად ქალბატონო თქვენ იას მიმართულებით რა სიტყვებს იძახით ხوار დაგავით რა სიტყვებს არა არ გახოთ არა არასოდეს არა არასოდეს ამე მიგოთ ასევები არა როა კი ვინ არის მაკვარა შე არა ძალიან ძალიან რა ხალხი გეუბნები ცოცხალ როგორ ძალიან შენ ახარ მაკვარა ერევანში არ გხოთ არ გვინდა რა ამ ტონალობაში არ ინერვიულ არა შენ ძალიან მაკვარა სიკარი мама მაკვარა შენ კარგი ხარ რომელი იტყუები ირინა კარგი ძალიან გთხოვთ რა ეს ცხოვრება იტყუები და შენ და აი თუ იტყუები რა წაიკითხე უთხარ კარგი გასაგები ეს ისედაც ვიცოდი სოსო არაერთხელ მაგ წაკითხული და ვიცოდი ყველა ეს ისედაც მე შენ გითხარი წაა საკურა და არა ვარ მოსული უზრდელი შენ გინდი ახლა ადახული არა არა ლაპარაკობ მაგასთან ერთი წუთი და შენ გამოცხადება მე დავკარგე ტონალობაში ძალიან ხაჩვიძე შენ საერთოდ გამოსაჩენი არ ახარ და ნუ გამოჩდები აქ ყველა მხრიდან ახარ გამოსაჩენი მე გთხოვთ რა სოსო მე ირინა და